ტყე ჩვენ ვიღებთ Brawl Stars და ახლა მალე შემოვა ჩემი ძმა, მაგრამ მანამდე მოდი ერთხელს ვითამაშებ. ლუკა, შემოხვალ? მეგობრებო, სხვაგანაა წასული. სხვაგანაა წასული და მალე შემოვა იმედია. მოკლედ მეგობრებო, ავედი 10,000 თასზე და ვარ 10,253 თასზე. ლუკა რო შემოვა, აუცილებლად გაჩვენებთ. ისე არ წავალ. და მეგობრებო, ახლა მოგესალმებით მეგობრებო, მოვედი. აი მოვიდა. მალე შემოხვალ, უკვე ვთამაშობ მე და ვიღებ. მეგობრებო, 44 გამომწერზე ვარ და 6 გამომწერი გვაყენია 50 ხო, და იმედია მალე ავალთ 50 გამომწერზე, რადგან ნუ კვერცხი დავლიო. ხო, და უკვე აღარ მივდივართ ისეთი იმით რა. მეგობრებო, სწრაფად აღარ მივიწევთ რა უკვე და. ეხლა მე მაინც დავლიო მეგობრებო კვერცხს. რა თუ არ დავლიო, მაშინ დავწერთ უკანობილობაში. თუ კვერცხი აღარ დავლიოთ რა, რამე სხვა რამე, მაგრამ აი 40 50 150 გამომწერზე უნდა დავლიოთ. მაგრამ ნელ-ნელა მივიწევთ, უკვე ცოტა დაიკლო აქტიურობამ და თუ ანუ თუ არ მოგწონთ უკვე Brawl Stars კონტენტი, დავიწყებთ სხვა რამის კონტენტს, უბრალოდ გვითხრათ რა გადავიღოთ და აუცილებლად გადავიღებთ, რადგან არ ვიცით ჩვენ რა გადავიღოთ და თქვენ როგორც ჩანს არ მოგწონთ. მეგობრებო, ეხლა ვაჟიპომ რო თქვა, როცა ავალთო 170 გამომწერზე და კვერცხს დავლიებთო, მერე 200 გამომწერზე იქნება ესეთ ჩელენჯი. გამოცნობა იქნება რა, თუ იყიდეთ ყუთი ან რამე და ჩადებენ, ჩვენ თვალებს დავხუჭავთ და უნდა გამოვიცნოთ რა არის შიგნით. დიახ. თუ მე ვერ მოვიგე, ან ვაჟიკომ თუ ვერ მოიგო, მაშინ კვერცხ უნდა გადავიტეხო მე თავზე თუ ვაჟიკომ მოიგო და თუ მე მოვიგე, მაშინ ვაჟიკომ უნდა გადაიტეხოს, ხო? ცოტა ჩავწერ. 4-7 თასზე ყავს ამას ბიბი რა ნენა. ის ვიყიდო? მოკლედ ნახეთ აი რამდენ თასზე ვარ მე. ობა 79 თასი. აი მეგობრებო. და ვინც არის ის სპაიკი ავიყვანე უკვე და მყავს არ ვიცი ზუსტად რამდენზე. მაგრამ ლუკას ახლა რო დავამატებ, იმედია მეგობრებო, ჩემმა ძმამ გამასწრო. რითი? ბრაულერებით. მე 75 მაქვს, შენ 76. ერთით გამას. 75 არ მყავს, 55 მყავს. აა. შენ 75 თქვი. აა, ესე მესმის. მეგობრებო, იმედია ამ ხელსაც მოვიგებთ და აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. და იმედია მალე ავალთ 50-ზე, რადგან ანუ უკვე ორი დღე გავიდა და ორი გამომწერი მოგვემატა მხოლოდ და მხოლოდ იმის მიუხედავად, რომ აქტიურობით მივდივართ, მაგრამ აი დაიკლო ცოტა აქტიურობა, ეს ორი დღეა, ერთი დღეა რა, ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ იმიტომ რომ ვიდეო არ დავიდია, ერთი დავდეთ. ხო, ერთი დავდეთ ეგეც Brawl Stars და როგორც ჩანს აღარ მოგწონთ ეგ Brawl Stars და ეს Brawl Stars და ახლა რა გადავიღოთ არც გვიწერთ მეგობრებო და ვერ ვიღებთ Brawl Stars ვიღებთ, ჩვენ რაც გვინდა იმას ვიღებთ, რადგან თქვენ რო არ გვიწერთ მოკლედ რა, წარმატებებს გვეუბნებით, ეგ ძალიან დიდი მადლობა. თან დაწერეთ. მეგობრებო, ხო, ძალიან დიდი მადლობა რომ წარმატებებს გვეუბნებით. ასევე დაალაიქეთ მეგობრებო და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ეგ უთხარ უკვე. დარედე. ნიჯეს ლაიქის რელაქს. მუშტი. მეგობრებო, დაგვიწერეთ რა, ლუკამ დღეს ვერ ახერხებს უკვე Steal a Brainrot-ის დადებას, მაგრამ აუცილებლად უკვე იმიტომ აღარ ვდებთ დილაობით ვიდეოებს და რაღაცა, იმიტომ რომ ანუ სკოლა გვაქვს მეგობრებო და ფიზიკურად ვერ ვდებთ. ხვდებით? ხო, მეგობრებო. დიახ. ასევე ხო მეგობრებო, კიდე გამოიწერეთ და დაალაიქეთ არხი, კიდევ ერთხელ გეტყვით. დიახ, მეგობრებო. ჩვენი და ახლა პატარაა და თუ მოუნდება მერე რო გაიზრდება თან ვასწავლით მოკლედ. ჩვენი და არის სამის რა და აი როცა წამოიზარდება აი ხუთის როცა გახდება მე ჩვენი პასი. შიც იქნება რა. პასი. პასი ლუკა. მე არ მაქვს. წეღან ხომ მქონდა პასი მოგეცე. მოგეც თორე რო შეეჯახ. მოკლედ. მეგობრებო, დაგიბრუნდით და გოლი გაიტანა ლუკამ. ხო, მეგობრებო. რო ვართ ნუბი დაწერეთ კომენტარებში. რა თქმა უნდა ნუბი მეგობრებო, ხომ ასეა. კაი, ხო. მე ვიტან და. რა სულ შენ იტან ბრატ, ყველა გოლი დღეს მე გავიტანე და გავიწყე რა. აა. ციცინათლე მოგადგება გარეთს, როცა კი ბალშის ქვეშ შეინახებ. ციცინათელე არ ქვია მაგას. ფერია ქვია. რა? ფერია. აა ხო. ციცინათელაო კბილს რო ჩადე ბალიშის ქვეშო ციცინათელა მოგადგებაო. კარები. კარე. კი გაგაღვიჟებს და აქ ლარიანი მიიღეო გეტყვის. უთლას გაიტანე მეორე გოლი ბიჭო. ახლა მე მემატება ღერძი უფრო მეტი თასი, რადგან შენ იტან გოლებს ჩემი ეს ტელეფონიდან. უკვე გავიტანე? კიდე გავიტანე. ეს ძალიან კარგია, კარგია. არა, აი სპაიკმა აიღო. ბიბი ხო მაგარია ე? ო ბიბი ძალიან ნუბია რა. რო გააძლიერებ ისე აკლებს სიცოცხლეს? აღარ იქნება კაცი. ა მეგობრებო მოვიგეთ არა უშავს ახლა მეორე. გაიტანე ძმა. ნუ კაპროს გაიტანას რა. რას აკეთებ და მეგობრებო გაეტანა. გეგონება ტუალეტში იყო. ვერაფერს ვერ ეზოდა. ტუალეტში არა ისა კიდე. არა, 10 თასი აგიმატა. პირველად არის და ბოდიში. თვითონ მეგობრებო, ჩემ ტელეფონს რაღაცას ძვირს. რო შევდივარ და ანუ play again-ს ვაჭერ რო ანუ დავრედო, თვითონ მაგდებს. ვაჟიკოს აქ 1950. მეგობრებო, აქედან უკვე ლეონი დავაგდე. ლუკას ვურჩევ რომ ეს იყიდოს. არ მინდა, არ მინდა. და მერე ეს და ქითი მერე. ააჩვენე ბიჭო, სენდი რო აღიჩე, აჩვენე რა. ახლა ჩემთან ლეჯენდარი რო გაიხსნება, იქნება იქ ქითი, დრაკო და ისა, მაგრამ ახლა თქვენ გამოიცნობთ რას ავირჩევ. მეგობრებო, რა თქმა უნდა, ქითი, მეგობრებო. ქითი როგორ უნდა შეცვალო დრაკოში ან რაღაც. ქითი არის ყველაზე მაგ კენჯი მყავს მეგობრებო უკვე, მაგრამ აი როც ყოფილიყოს აი ეხა ახალი ბრაულერი რაც გამოვიდა, ეგ რო ყოფილიყო, მაინც იმას ავიღებდი, რადგან ჩემი საყვარელი ბრაულერი ქითია და მაგით რო ვერ ვითამაშო მერე. აბა ქროუ მიყვარსო. ქროუც მყავს და არ თამაშობს, მაგრამ ჩემი ყველაზე საყვარელი ბრაულერი. ჩემი ყველაზე საყვარელი რამდენი სარჩევა შემიძლია? ორი. პოკო და სპაიკი. სულ სამი შემიძლია ბიბიც. რა? პოკო, სპაიკი, ბიბი. ყველა რა, მაგრამ ანუ ზოგი არა ახლა. ბიჭო, შელიზე ვერ ვიტყვი რაღაცა. შელი არა, ქითი. ბიჭო, ახლა ქითი არა, ეგეც საყვარელი ბრაულერი რო. მაგრამ მომწონს ქითიც, კაი ბრაულერია. მაგარი მხეცია. პასი მიეცი და ეგ რო დაარტყი მერე სანამ იმას ბიჭო, აი რას აკეთებ? მიმეცი პასი რა. არ იყო ეგ პასი. მიმეცი თორე არ წავიდა იმ მაშინ არაფერი მოგივიდება. წინ მეცარი. მიშველე. რას აკეთებთ? კაი პას, უცებ. აი ბიჭო, აი ჩვენიანს რატო აძლევ ხო ხედავ რომ ახალი გამოსულია კარიდან და ო და არა, მეგობრებო, აი ეხა აი ვერ მივასწარი ბურთს რა, აი ვერ მივასწარი მეგობრებო. თორე ანუ ხო ხედავდით რა რომ მესწრო გოლი იქნებოდა. ქროუ, სპაიკ. სენდი. აუ მიდი რა, ერთი გოლი მაინც აა რა ნუბია? რა ნუბია, ნუბზე ნუბია. ნუბზე უარი. ბიჭო, იქ რა დევს? ეგ დებილობა რაღაცა რა არის ტო? ვერ შევედი ბიჭო. დაიჭირე. კონიჩივა, ჩინელი ხარ? კონიჩიუჩა. კონიქიუჩა რაღაც. ჩინური გამოტკბელების რაღაცა დებილობა რა. ჩონჩხიდან. დებილობა. ვახ, მეგობრებო. ახლა შეიძლება კამერას რო არ ვაჩენთ, დაფიქრდებით რა, კამერას რატო არ ვაჩენთ, იმიტომ რომ არ გვაქვს ისეთი რაღაცა, რითიც კამერას გამოვაჩენთ და რო ეგეთი რამე გადმოვიწეროთ. ადრე მაგით ვიღებდით მეგობრებო და ნახევარ კამერას ფარავდა და შეიძლება თქვენ მაგის გამოც არ სახის გამოჩენა. ხო გამოვაჩენთ უკვე ჩვენ კვერცხს რო სვავ და ხო სახის გამოჩენა ჩვენ რაღაც გვინდა მეგობრებო ხო. არა, ეს ნუბი ესა, მაგრამ რაღაცნაირად არ ნუბი. კაი, ტური უნდა შევცვალო. ახ, ორი გაგივარ. მაინც ლეონი რატო გიყვარს ძმა? რატო? ლეონია ჩემი თუ გინდა ვაჟი დავამატებ, არ გინდა ლუკას. შესულები არიან და კაი დარეჯ. არ მინდა ამ ბრაულერით. ვიდეო არის რა. კი. მეგობრებო, ხანდახან რო ერთება უბრალოდ ჩემთვის ვიგნები რა. ხანდახან ითიშება ვიდეო, ხო? ხო. გუშინ დავიტანჯეთ, იმდენჯერ გამოვიერთო. 10 ჯერ გამოვიერთო თითქმის. 6 ჯერ გამოვიერთო და იმიტომ თითქმის მეგობრებო, თუ არა ხარისხიანი ეკრანი რაღაცა თუ ჭედავს, ანუ ჭედვაზე მაინც არ დაგვიწვიროთ. ესე ტელეფონიან ჭედავს რა ყველა თამაშში, თქვენ გონიათ მხოლოდ Brawl Stars-ში ყველაგან ჭედავს, თუ მინდა ჩემ ძმას ვუთხარით, მეგობრებო, ჭედავს. ყველგან ჭედავს, ჩემ როგორ თამაშობს არ ვიცი, მაგრამ კაი. აუ ბიჭო, მერე ლეონით რომ მომიწევს 1000 თასზე აყვანა ლეონის. როგორ ავიყვანო? ლუკას უნდა მივცე და ლუკამ უნდა ამიყვანოს. მე შანსი არა მაქვს, ვერ ავიყვანე. იმ ყველა ხო, ერთად დაგიბრუნდით. ჩემი ძმა მოვა. ახლა ჩემი ძმის ჩემი ტელეფონით უნდა ვითამაშო. დაალაიქეთ კიდევ ერთხელ და გამოვიწერეთ არხი. ხო, მეგობრებო. ახლა ჩემი დავასრულოთ ვიდეო. არ ვიცი. ხო, ახლა ამ ხელის მერე უნდა დავასრულო მეგობრებო, მე ვიდეო. არ მგონია. მეგობრებო, დღეს კიდე ერთ ვიდეოს გადავიღებთ და ხვალ კიდე სამ ვიდეოს. არა, უშავს მაინც აგვიმატებს 800, არა 6. 6 არ მატებს. ხანდახან 800 ამატებს. ვაჟიკო რო არ ედავს მეგობრებო, თასებზე ვერ ამკაცავს მეგობრებო. და აბა ნახვამდის მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ვიდეო, იმედია მოგეწონათ, დაგიუსოთ და დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი და აბა ნახვამდის და და ავიდეთ 50 გამომწერზე. და ეს ვიდეო ავიდეს აუცილებლად. მოდი იყოს 7 ლაიქი რა, ანუ 7 არა, მაგრამ 10 ლაიქი იყოს და იმედია ავა და დაამალე რა მეგობრებო და ნახვამდის.